Today, the college adopted the enlargement report. მიიღო გაფართოების ანგარიში 10 წელი გავიდა მას შემდეგ. რაც მაიდანის პროტესტები დაიწყო, მაიდანის პროტესტები. ეს ისეთი ადგილი იყო, სადაც ადამიანები დახურიტეს, იმიტომ რომ გაეხვივნენ ევროპულ დროშებში და 10 წლის მოგვიანებით დღეს გახლავთ ისტორიული დღე, იმიტომ რომ დღეს კომისია იძლევა რეკომენდაციას, რომ საბჭომ დაიწყოს მიერთების მოლაპარაკებები. The Commission also recommends the opening of EU accession negotiations with Bosnia and Herzegovina. მოლაპარაკების რეკომენდაციას იძლევა ბოსნია და ჰერცეგოვინასთან, მას შემდეგ რაც მიღწეული იქნება წევრობის კრიტერიუმთან შესაბამისობა და რეკომენდაცია ასევე კომისიის მხრიდან, რომ საქართველოს მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი.